გამარჯობათ, მოგესალმებით მეგობრებო. მე მინდა დღევანდელი დღე ვილაპარაკო დღესთან დაკავშირებით. ისევ და ისევ ვეხები როგორც ყოველთვის ბუნებას. არის ესეთი სიტუაცია რა. ადგილს და ტერიტორიას არ დავასახელე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ უყურებს ეს ადამიანი ჩემს ვიდეოს, ხო? აი გაითვალისწინოს აუცილებლად რა. რამდენად იდიოტი არის. ანუ არის ესეთ სიტუაცია. ყველამ კარგად ვიცი რა ციფელა, რა ხეა. ციფელა არ არის ალვის ხე. ან რაღაც ხეხილი, რა ვიცი, რაღაც. ანუ ისეთი ხე, ან ტირიფირო, გადაჭრა და ტოტები კიდე გამოისხას. არ აქვს მნიშვნელობა სად, როგორ ამ მდგომარეობაში ვნახე ხეები. არამ საინტერესო რა არის, იცი? რატო გადაწყვიტა იმ ადამიანმა, რომ ასე გაეკეთებინა, ვერ ხვდები. დაახლოებით ხვდები, მაგრამ ამას ვილაპარაკებ. შეკაი დედმამიშვილო, ვინც ხარ და ჭრი ციფელს. ნეთს. მე არ ვლაპარაკობ ხმელს, ხმელი მოჭერი, პირიქით მე იმას ვიტყვი, რომ რენჯერები ვინც არიან, ან სახელმწიფო საოთხო, რომ ტყე არის გახშირებული. მეტი წილი არის, ან ეს გამოხშირო უნდა, გასუფთავება უნდა. ოღონდ ხმელი ხეებისგან დაგროვდეს და ვინმეს თუ მოსახლეობას დაშირდება შეშა, ადექი და დაურიგეთ. ან რაღაცა მიეცით, სოციალურად დაუცველები რომ არიან ბევრი და არა აქ შეშა, ნებაიბოძეთ, კაროჩი და აწიეთ ერთი ადგილი და მიდით და ეს გაასუფთავებთ და თუ დაგჭირდებათ დახმარება თუ საათ და როგორ არის, თბილისთან ახლოს ლაპარაკო, მე ძალიან შორს არ ლაპარაკო. გეტყვით და გიკარნახებთ. კოჯორი არის სავსე. მაგალითად გამხმარი ხეებით და გასასუფთავებელი არის ტყე ნაგვითაც და ხმელი ხეებითაც. მოკლედ ვაგრძელებ ახლა. არის ესეთი სიტუაცია, რომ ჭრიან ადამიანები, სადღაც ერთი ახალგაზრდა ხეს, ლოგიკურია დიდხეს ვერ ერევა ახლა. ხო. ცული თუ დრუჟბით არ ვიცი. რა მნიშვნელობა გრითაც არის გადაჭრილი. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ამ გადაჭრის პერიოდში, როცა რა, ანუ ვინც იცის ტყეში მუშაობა რა არის, ხო, ხმა ისმის დრუჟბისაც და ცულისაც. აკუნის ხმა ისმის კარგად. ვიღაცამ გადაწყვიტა, რომ იცი რა, აი გადაუჭრი შუაზე და ზევითები მიაქ აშკარად. ან არ ვიცი რა საკეთებს, რისთვის ჭირდება. ამას ჩემი აზრს მე დავაფიქსირებ ისევ და ისევ. ჩემი აზრია ეს, რისთვის ჭირდება. არა, მანამდე ვიტყვი. შეკაიდეთ მამიშვილო. შუაზე რო ჭრი, ანუ ტოტების ხარეს რო ჭრი და იმ გრძელს რო ტოვებ. რავი, ვინც იცის ციფელას შენ მასეთ მდგომარეობაში ანადგურებ, ანახევრებ. ის იმუშავებს მაქსიმუმ. რავი, რამდენი ხანი იმუშავებს, მაგრამ ტოტებს ეგ არ გამოისხავს, ნაყოფს ეგ არ გამოისხავს და ნუ როცა გახმება ფუნქციას თავისას, როცა დაასრულებს, მაშინ აუცილებლად ნუ სოკოს გამოისხავს. მაგით დიდი მადლობა, მაგრამ შენი დახმარება არ ამჭირდება. გამიგე, სოკოს ად დაუკრიფო და როგორ დაუკრიფო და რა მდგომარეობაში. ბუნება თვითონ გამოიმუშავებს მაგ ყველაფერს, თვითონ არჩევს იმ ხესაც, რომელ ხეზე უნდა გამოისხას სოკო. შენ ვეხმარები იმაში, რა ქვია, განადგურებაში. შენი მოვალეობა არის აკეთო ის საქმე, რომ დაეხმარო ბუნებას. ამას რატო ყვები, იცი? ნებისმიერი ბოტანიკოსი იქნება თუ ვინც იქნება, ანუ ვისაც ესმის რაღაც ოდნავმაის ტვინში რაღაცა აქ, ოდნავმაის რაღაცა რა, ტვინი რაღაცა აზრი, ან ჰაერი თუ ჩაუყლაპია და უთქვია, რომ რა მაგარი ჰაერია, იფ. იცი რატომ არის ეგ ჰაერი მაგარი? იმიტომ არის, რომ აქ ტოტების ხარჯზე. კლიმატები, რომელიც ახლა უკვე ძალიან პრობლემატური გახდა, ყოველ წელიწადს იცვლება კლიმატი.
და წარმოიდგინე გვალვებია. და ისეთი გვალვები არის, რომ წყალი არ აგვა, ყოფილა, აი 2010-ში, 2011-ში, 12-ში მახსოვს ისეთი წყალდიდობები ქონდა კახეთს. ხევები დაშრა. მაგრამ ნახე როგორ გადაშრა ტყე. ტოტებით. ჟანგბადი შეინარჩუნა ტოტებით. იმიტომ რომ სუნთქავს ზევით. ზევით სუნთქავს. და მიწიდა ვერღებულობს იმას ტენიანობას. იმიტომ რომ წყალი არ არის, წვიმა არ არის, თოვლი არ იყო. მაგრამ დილაობით თის ხარჯზე ტენიანობა და ისრუტავს და მაგით ირჩენს თავს და შენ გეხმარება შე იდიოტო რომ სუფთა აერი ჩაყლაპო. ამაზე დაფიქრდი ბიჭო, ვიღაცა ხარ რო აკეთებ ამას. ეხლა ის აზრი თუ საიდან გამომდინარე არის, ანუ ის ჩემი აზრი, რატომ აკეთებენ ამას? ახალგაზრდა ტოტები არის, ალბათ აქ გადასამუშავებელი აპარატები, რომელსაც აკეთებენ ნახშირებს. იცი რაც გეტყვი მეგობა, რო თუ ჭრი და ჩუმად შედიხარ ისე, რომ კაციშვილი ვერ ხედავს. ხო? მოდი რა ძირიანა და მოჭერი რა. და ისე გაიტანე. თუ გატანა გინდა. პროსტა ამაზე დაფიქრდი. მე გასავლო როგორ უნდა გააკეთო? ახლა მეტყვი თითქოს შენ არ დაგიშავებია კანონიო. მეც დამიშავებია კანონი. მაგრამ მე იცი როგორ მომიჭრია? გეტყვი. პატარა ბოძებად რცხილა ახალგაზრდები, რომელიც ბოძებად გაუშვი ნაკვეთში. კი ბატონო, ეგ ახალგაზრდობაში. მაგრამ ხე მოგვიჭრია. მაგრამ როგორ მოგვიჭრია, იცი? გავსულარ გამგეობაში რაიონის, იქ იძლეოდნენ საბუთს, გამოდიოდით და იქ მონიშნული რომელიც იყო, იმას გვაჭრევინებდნენ და გამოქონდა. და ხმელი ხეები რომლებიც ეყარა, ისიც გამოქონდა ხოლმე. ტრაქტორი თუ ხარებით რა მნიშვნელობა აქვს? ყოველ შემთხვევაში კანონს არ ვარღვევდით რა. და თუ აუცილებელი იყო რომ სამასალე შეშა გვინდოდა, ისიც გავდიოდით რაიონში. მე არა ეხლა პაპა ჩემი გადიოდა ხოლმე რა. და წერდა ხოლმე განცხადებას, რისთვის ჭირდებოდა სამასალე მუხა, მაგალითად ძელებად უნდა ანუ ეს გასადებად კრიშა კეთდებოდა და ასე შემდეგ. და მაგაში ფულს იხდიდნენ. თუ პრობლემატური, ანუ ფული არ ქონდა, საშუალება არ ქონდა სახლი დაგეწვა და ასე შემდეგ, გეხმარებოდა რაიონი, დაგითვლიდა ხარჩაღრიცხვას და გეხმარებოდა რომ მიდი აიქ შედი და მოჭერი აი ამდენი, რამდენიც გჭირდება. მაგრამ შენ მაგას არ აკეთებ, შენ იცი რას აკეთებ? ბიზნეს. მე თუ გადავწყვიტე ბიზნესის გაკეთება, შესაბამის სამსახურებს მიმართავ, გამიგედე ფულს, ეგრე ვიშოვი. შენ თუ გლეხი ხარ და მაგას აკეთებ, ხო? ბიჭო, დაფიქრდი რას აკეთებ. შენ შეშა დარგინდა. შენ რო შეშად გინდოდეს იმდენია, ეგ სადაც მოჭერი, აი ეს აი ეს ხეები, ძალიან ბევრ ადგილასაა, აი ზღვა, ეხლა მე ზღვაზე ვარ. აქ ეხლა ნაძუნარი არის, მაგრამ არ არის ფრცხილა, არ არის მუხა და არ არის წიფელა, მაგრამ სადაც გარშემოა თბილისთან ახლოს ეგეთი ტყეები, იქ შევამჩნიე რამოდენიმე ადგილას. კონკრეტულად სად მაგას აღარ ვიტყვი, ეგ უკვე თქვენი დარდეთ, რენჯერებმა მოძებნოთ ეგ ადგილები. და შენ თუ მე მიყურებ, ამიჯერე და გადაწყვიტე რაღაც, ო, მე არასწორად საუბრო. ეხლა მე შე რაც აგიხსენი, უკეთესად კიდე აგიხსენი, როცა პირისპირ გადაწყვიტავ ჩემ ნახვას. და ერთ საკითხობ რა, გაუფრთხილდი ბიჭო ბუნებას? და ის უეჭოლი გაგიფრთხილდება. თუ არ გაუფრთხილდები ბუნებას, მომავალში ნახავთ რა დაგვემართება ჩვენ. ახლა დაგემშვიდობები და პოზიტივით დღეს გისურვებთ ყველას. ჩემო თბილო ხალხო და დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ვინც მე მიყურებთ. ერთი თხოვნა მაქვს, გააზიარეთ რა. მე ჩემთვის არ ვაკეთებ ამ ყველაფერს რა. უსასყიდლოდ დავდივარ, არც მანქანა მყავს. არც მოპედი. ფეხით დავდივარ ჩემო თბილო ხალხო და ამ ყველაფერს ვათვალიერებ. აი დღეს გისურვებთ და პოზიტიურ დღეს. გენასწორეთ ყველას.